დიბილაშვილი სკუჩაზე საავტომობილო გზის დაზიანებულ მონაკვეთზე ორმოული შეკეთება მიმდინარეობს. ამ ეტაპზე დიბილაშვილი სკუჩაზე შეპესე ბორანის სამუშაოთა ბრიგადა ახორციელებს გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებს. ორმოულ შეკეთებაზე ბორანის საქმეთა მწარმოებლების თქმით დაახლოებით 20 ტონა ასფალტი დაიხარჯება და 160 კვადრატული მეტრი გზა რეაბილიტირდება. კომპანიამ ამ დროისათვის უკვე დაასრულა ორმოული შეკეთება აღმაშენებლის ქუჩაზე, სადაც მათ მიერ 300 კვადრატულ მეტრამდე გზა კეთილ მოეწყო. აღნიშნული სამუშაოები ბიბილაშვილის ქუჩაზე სამ დღეში დასრულდება. დაგეგმილია ასევე დაზიანებული საგზაო მონაკვეთების შეკეთება კვალითის დასახლებასა და ჭანტურიას ქუჩებზე. პირველად გავაკეთეთ აღმაშენებლის ქუჩა, ახლა ვართ ბიბილაშვილის ქუჩაზე. კიდევ ვარი კვალითის დასახლებაში ჩასმული ქუჩები, ჭანტურიას ქუჩა. პერიოდულად მე კიდევ განახცება, ახლა შეიძლება შევისვენო და მე თანხები, მეორე ეტაპი იქნება ამ სამუშაოების. როდის დაიწყო სამუშაოები და ეს პირველი ეტაპი როდის უნდა? ერთი კვირია რომ დავიწყეთ, ერთი კვირა და ალბათ 2-3 დღეს კიდევ გავაგრძელებ. როგორც ზესტაფონის მერის მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს, აღნიშნული პროექტი საკმაოდ ძვირადღირებულია. ის მუნიციპალური განვითარების ფონდის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და გარდა ორმოული შეკეთებისა სხვა სამუშაოებსაც მოიცავს. საკმაოდ ძვირადღირებული პროექტია. გვეხმარება მუნიციპალური განვითარების ფონდი, ისინი აკეთებენ თვითონ ამის პროექტს, ოღონ ეს არ იქნება მარტო ასფალტის გადაგება, ესე რომ ვთქვათ, როგორც ხშირად ხდება ხომ, ეს იქნება ძირეული რეაბილიტაცია დაწყებული კანალიზაციის, წყლის, წყალამრიდების, სანიაღვრე სისტემების, ტროტუარების მთლიანი რეაბილიტაცია დაწყებული ხიდიდან დამთავრებული ფაბრიკამდე. ბიბილაშვილის ქუჩის ცხოვრებლები კი აღნიშნულ საავტომობილო გზასთან დაკავშირებით წარმოქმნილ სხვა პრობლემაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ ცალმხრივი მოძრაობის გამო გზის აღნიშნულ მონაკვეთზე დაზიანებები კიდევ მოიმატებს, რადგან აქ მისაბმელიანი ტრანსპორტი ინტენსიურად გადაადგილდება, რაც გზის საფარის გარდა მიმდებარე კორპუსების მაცხოვრებლებსაც აწუხებს. აქეთ მდგომარეობა მაშინ გამოსწორდება, ცალმხრივად რო აღარ იქნება აკეთეს, როგორც იყო ადრე. ორმხრივი როცა ისე თუ იქნება, იქნება გამოსწორებული, თუ ისე არ გამოსწორდება აკეთ არაფერი. ანუ პრეტენზიათაც კი ბატონო, კი ბატონო, არ გვინდა აკეთოთ ცალმხრივი გზა ჩვენ. ყველა მოსახლეობა ამას ვამბობს. რატომ აი თქვენ? რატო და პირველ სართულზე ვცხოვრობ, ჩვენ ახანა დრაჟენია, გვინაც რო გადევლი ტრაილერი დაიარება, აკეთ მთელი დასავლეთ საქართველოს მაშინები დაიარება. ა შეხედეთ რა ამბავია. გადახდა და რანაირ ხმა აქვს მაგანას. ცუდგომარეობაში ვართ. არ გვინდა. ალბათ ამის გამოც არის, ვიდრე დიდი ტრაილერები დაიარება აქ. ფერომეთში მაღალტექნოლოგიური თანამედროვე ინფრასტრუქტურით აღჭურვილი რეანიმაციული განყოფილება გაიხსნა, რომელიც 14 საწოლზეა გათვლილი. ეს არის დიდი ნახტომი კლინიკის აღნიშნულ სეგმენტში, საიმისოდ რომ პაციენტმა სრულფასოვანი სამედიცინო დახმარება ოპტიმალურ ვადებში ადგილზევე მიიღოს. დიდი ნახტომი გაკეთა რეანიმაციული განყოფილება, რომელიც თამამად შემიძლია თქვა, რომ იქნება ერთ-ერთი საუკეთესო რესპუბლიკის მასშტაბით, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ, რეანიმაციული განყოფილება აღიჭურვა თანამედროვე აპარატურით. აქ არის ძალიან ბევრი სახეობის აპარატურა, მე უბრალოდ ისე რომ გასაგები იყოს, ხელოვნური სუნთქვის აპარატები თანამედროვე სტილის, რამდენიმე ტიპის უფრო სწორად ინფუზომატები, რომელიც ფუფუნება არის ნამდვილად რეანიმაციული განყოფილებისთვის, საკუთრივ გვაქვს ეხოსკოპიური კვლევის აპარატი, საკუთრივ რა თქმა უნდა კარდიოგრაფის თანამედროვე აპარატი დეფიბრილატორებზე, რაც აუცილებლად უნდა იყოს, თავისთავად არის და იქნება მედიკამენტები. Ну, რა ვიცი, ვემზადებით იმისათვის, რომ აქ მოსულ ყველა ავანტყოფს შეუქმნათ მაქსიმალურად, ну, კომფორტი, ცოტა ისეთი სიტყვა არის რეანიმაციული ავანტყოფისთვის, მაგრამ ყველა ის მომსახურება, რაც უზრუნველყოფს გამოჯანმრთელებას, ну, მაქსიმალურად იმ მდგომარეობიდან გამომდინარე, რაც ექნება ავანტყოფს. რაც ყველაზე მთავარია, დაკომპლექტა საუკეთესო პროფესიონალებით, ეს არის ახალგაზრდა გამოცდილი კადრიც ერთდროულად, რომლებიც არიან თავის საქმეზე შეყვარებულები, მოტივირებული იმისთვის, რომ თავდაუზოგავად იშრომონ. დირექტორის კოტე ქავთარაძის თქმით, ფერომედის მეტი განვითარება რამდენიმე თვეში მორიგ პროექტში აისახება. კლინიკაში გადაუდებელი დახმარების ცენტრი უნდა ამოქმედეს ჯანდაცვის უწყების რეგულაციების შესაბამისად.
Ფერომედი ერთ-ერთი წამყვანი კლინიკა იმერეთის რეგიონში, თუმცა არის სამსახურები, რომელიც განვითარებას შექმნას, განვითარებას და მასზე კიდევ სხვა სამსახურების დაშენებას მოითხოვს, ასე თქვა, და უპირველესი ამ სამსახურთაგანი არის რეანიმაციული მომსახურეობა. Ამე თუ ის იძლევა საშუალება, შემდგომ განვითარდეს კლინიკა და სხვა სამსახურები, როგორც არის ნეიროქირურგია, კარდიოქირურგია, განვითარდეს ნელ-ნელა ეტაპურად დაჭირვებების მიხედვით. Ну, მიღებული იქნა გადაწყვეტილება აღნიშნულთან დაკავშირებით და 6 თვის განმავლობაში ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ შევქენით განყოფილება, გავარემონტეთ, დავაკომპლექტეთ. ეს არის 14 საწოლზე, რაც ჩვენი ტიპის საავადმყოფოსთვის სრულიად საკმარისია და რა თქმა უნდა სხვებთან ერთად გაგრძელდება სამედიცინო მომსახურების განვითარება. აღნიშნული პროექტისთვის მოსამზადებელი სამუშაოები ფერომეჩი რამდენიმე კვირაა მიმდინარეობს, რაც შეეხება ახალ რეანიმაციულ განყოფილებას. შესაბამისი საჭიროების მქონე პირველი პაციენტები უკვე აქ სამედიცინო მეთვალყურეობის ქვეშ ყავთ. საჯარო სკოლებში პირველკლასელთა რეგისტრაციის მეორე ეტაპი დაიწყო. მოსწავლის რეგისტრაცია და სკოლაში ჩასარიცხა და აუცილებელი დოკუმენტების მიღება მიმდინარე წლის 2 მაისიდან 17 მაისის ჩათვლით განხორციელდება. მეორე ეტაპზე რეგისტრირდებიან მხოლოდ ის მოსწავლეები, რომლის და-ძმაც სწავლობს ამ სკოლაში, რომლის მშობელიც სკოლის თანამშრომელია, ან რომლის ოჯახიდანაც ერთდროულად 2 ან მეტი ბავშვი შედის პირველკლასში. მოსწავლის პირველკლასში ჩასარიცხა წარსადგენი აუცილებელი დოკუმენტებია: მოსწავლის კანონიერი წარმომადგენლის განცხადება, კანონიერი წარმომადგენლის პირადობის დამადასტურებელი მოწმობის ასლი და მოსწავლის დაბადების მოწმობის ან პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის ასლი.